ბაქანი ბოტანიკური ბაღი ასე ქვია მოკლემეტრაჟიან მხატვრულ ფილმს, რომლის გადაღებებიც ბათუმში მიმდინარეობს. სცენარი ბათუმელი მწერლის სოსო პაიჭაძის მოთხრობის მიხედვით შეიქმნა. ნაწარმოები გასული საუკუნის 60-იან წლებს ეკუთვნის. გადაღებები 15 დღის განმავლობაში გაგრძელდება. პროექტი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს პროგრამის ფარგლებში იმართება. Filmi ხება სიყვარულს, მაგრამ მე თუ მკითხავ სიყვარულს კი არა, უფრო მეტად აი იმ გრძნობას, რომ მამაკაც ყოველთვის ახსოვს ის გოგონა, რომელიც პირველად აღიქვა ქალად და არ იცის, რომ იმ ქალსაც ახსოვს. აი ამას ეხება ფილმი და ეს ნაწარმოები არის სოსო პაიჭაძის ბათუმელი მწერლის. ეხლა მიმდინარეობს ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტში ამ ფილმის გადაღებები და ძალიან სასიამოვნო ფაქტია, რომ ეს კონკურსი გაემარჯვა ძალიან გამოცდილმა და პროფესიონალმა რეჟისორმა, ბატონმა სოსო სტურუამ, რომელიც იღებს საინტერესო, სასიყვარულო ფაბულის სირგლივ აგებულ ისტორიას, მაგრამ მაქსიმალურად გაშუქდება აჭარის ულამაზესი ხედები.